კონსერვატორიის მცირე დარბაზში ვოკალური მუსიკის საღამო გაიმართა. ღონისძიებაზე ზურაბ სოტკილავა გაიხსენეს. კონსერვატორიის სტუდენტებმა თეიმურაზ გუგუშვილის ხელმძღვანელობით სოტკილავას მიერ სხვადასხვა დროს შესრულებული ნაწარმოებები შეასრულეს. ეს არის ერთ-ერთი საღამო, რომელიც წარდება ყოველ წელიწადს ვანო სარაჯიშვილის სახელობის ფონდის სახელით, მაგრამ ამავე დროს ეს არის ესეთი გეგმიური საღამო სტუდენტებისა. ეძონებოდა ზურაბ სოტკილავას ხსოვნას. ახლა ზურაბ სოტკილავა ერთ-ერთი უდიდესი მომღერალი იყო, ერთ-ერთი უდიდესი ქართველი და საქართველოს შვილი გახდა. ჩემთვის ეს კონცერტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თემურ გუგუშვილის კლასის კონცერტია. ძალიან მინდოდა რომ გავამართლო მისი მელოდინი და გავამართლა. ჩემი აზრით ეძღნებოდა კონცერტი სოტკილავას, ზურაბ სოტკილავას და წარმატებულად ჩაიარა კონცერტმა.